მოკლედ, დღეს რა დროს არ უნდა დამჭირდეს, School Boy უნდა გავიდე ბოლომდე, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი თამაში, რომელსაც ამდენი ხანია ვთამაშობ, აი ამდენი დროის განმავლობაში ვეჩალიჩები, რომ გავიდე, როგორღაც გავაღწიო და მოვშორდი ამ გიჟ მშობლებს და ვერ გავედი და დღეს ჩემ თავს გამოვყავი დრო, რომ აქ შემოვიდე და ეს თამაში დავამარცხო და არა ამ თამაშმა დამამარცხოს მე. ანუ იზის ვრთავ, იმიტომ რომ აზრი არა აქვს მედიუმის, ჰარდის და რაღაც ჩელენჯის ჩართვას მით უმეტეს რა დავიყვანოთ რა ეს თუ 10,000 ლაიქზე რა იქნება ლაიქების აი ეს მაგ. იქნება ლაიქებია ბოლო-ბოლო ამის პრობლემა და ლაიქების გამო ვერ ვახერხე მე ამ თამაშის გასვლას, მაგრამ რა ვიცი დღეს გული მიგრძნობს რომ გავალ ძმაო, რა ვიცი. აი ფანარიც გვაქვს. ეს ავიღოთ ძმაო აქედან. აქედან ბატარეები შეგვიძლია ამოვიღოთ და არა კიდე ერთი აღარ არის. ოკეი, დავდოთ უკან დავაბრუნდოთ. ნახე, შემოვიდე თუ არა ეხლა ოთახში ეგრევე რაღაცები გაგვიჩნდა. ძალიან კაი, ეს უკვე მომწონს. მთავარი ეხლა რომ ბოლომდე უბრალოდ ისე გავქაჩო რომ აი ხო ხვდებით არა ნერვს მიშლის უკვე ეს თამაში, რამისაც მანქანის გასაღებიც. რა იყო ეხლა ეგრევე მოვიდა ყველაფერი? თუ რა პონტია? აბაზანად შევამოწმოთ ერთი აქ რამე ხო არა გვაქვს? რავი, ისეთი დასაწყისი არ გამიკვირდება, რომ აბაზანაშიც ყველაფერი შეგვხვდეს და ეხლა ნათურა. ნათურა ესე იგი უეჭველი უნდა ამოვიღოთ. ბრტყელ ტუჩა გვაქვს საწებნელი. კაი, ჯანდაბას აქ ესე იგი არაფერი აღარ გვინდა, აქ არა მგონია მეტი რამე იყოს. გეხვეწები, ამიკო. ყურადღება მოიკრიბე და გადი დღეს ამ თამაშს რა იქნება რა. გადი გეხვეწები რა, გეხვეწები. მე მეტ ძმაო აღარ შემიძლია არაფერი რა. დავაი, დავაზარუნოთ აქ, ესეც ესე. გენადის ლეპტოპის პაროლი გვჭირდება ეხლა თან რა და გენადის ლეპტოპის პაროლი კიდე აქ ეს არის. ამ ოთახში ვხვდებით გზებით. აი შევიდეთ ესე ფრთხილად. რა გაი ციფრები, ციფრი, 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 ციფრი. 3 7 6 7 6 3. კაი, ოკეი. ძალიან კაი, აქ რამე ხო არ არის? არა. არც აქ. 3 7 3 6 7 3 6 7 3 6. იზი. ოთახში შევალთ ეხლა მთავარი აქ ციფრები არ დამოვისვათ და გეხვეწები როგორღაც გავიდე დღეს რა. რამეს ამ თამაშზე ძმაო სტრიმი გადავიღო. დღეს თუ მე ამას ვერ გავალ, ავდგები და სტრიმს გადავიღე, იმიტომ რომ რა აზრი აქვს რა. დავიღალე კაცი. კაი, წავედით. მიდი. ამ ოთახში ეხლა ისე შევიდეთ, რომ არაფერი არ გავაფუჭოთ, ძალიან კაი. ამის ლეპტოპში ეგრევე ჩავძროთ თავით. მიდი, ბიჭო, შეაერთე რა. ეგ არის. მოდი, გენადი 7 3 6. აუ, დამერხა. დამერხა. იმ ქალმა შევამოწმებო იქ რაღაც ყვავილებსო და კივილი არ დაუწყია, ვა? აუ, გენადის ლეპტოპი გაიჩნდე, გენადი 7 6 3 ვნახოთ აბა მაშინ. ეგ არის. აქ შევიდეთ და დაბლა გვინდა ჩვენ ეხლა პაროლი რა, აი. კონტროლ პანელის კოდი, აი ძმაო, აგერ წერია ყველაფერი. აჰა, ძალიან კაი, გამოვედით. ესეც ესე გენადი, შენი ლეპტოპი ძმაო დავხუროთ, დაიხურე ძმაო, ესეც ავიღოთ. ამას ვერ გამოვაერთებ? ცუდად არის ჩვენი საქმე, რო რამე მერე მიხვდებიან, მაგრამ კაი ჯანდაბას ვიზობთ რაღაცას. ნუ სტარტი კაია უკვე რა მომწონს. აქ ეხლა ამ კაცს არ მიწერ რომ მთავარია, აქ არაფერი არ გვაქვს. ამის უჯრაშიც არაფერი. აი ეს ავიღოთ და ეს გავაღოთ აქ ვნახოთ. აქაც არაფერი. კაი. ჯერჯერობით ყველაფერმა კარგად ჩაიარო, უბრალოდ ის ქალი შემოვიდა იქედან ნეტა. ყვავილების მოსარწყავად რო იყო გასული, შემოვიდა. კი. ეგ არის, წავედით, წავედით, წავედით ძალიან კაი, ესეც ეს. ესეც ესე, ძმაო. ესე არ ჯობია მშვიდად და წყნარად. აა, ეხა ტუალეტში მივდივარო. კაი რა, ამ კაცს ელოდე ეხა სანამ ტუალეტში გავა, კაროჩე რა. ეგ არის მგონი ხო? კი, დაწყნარდნენ. წავედი ეხლა სამზარეულოში მაქვს საქმეები. აქ ეს გავაკეთეთ, იმის პაროლი გვაქვს. მერე სარეცხე მანქანაში იქ რაღაც დაგვჭირდება, მაგრამ ყველაფერს ვიზობთ, ოკეი. რადგანაც კონტროლ პანელის პაროლი გვაქვს, შეგვიძლია რომ გეითიდან გავიდეთ რა და აქ დამჭირდება ეხლა მე რა, ესენი არ გვინდა, ბაგი უნდა იყოს სადღაც რა და არც ერთ მაში არ არის მეღადავები. კაი რა ბიჭო რა, სადმე როგორ არ უნდა იყოს. აი ვიპოვეთ, ეგ არის, კაი წავედით. ოკეი, დავიმალოთ აქ ეხლა დროებით. აქედან ეხლა პირდაპირ ეს ქალი შევა თუ არა. ეგრევე თავიდან. და მე რაღაცას ვიზავ. დღეს გული მიგრძნობს რომ გავალ ძმაო რა, რაღაც ისე დაემთხვა ყველაფერი, რომ ორი ვარიანტი გვაქვს. ან გეითიდან გავალთ, ან ამათ აქ ჩავკეტავთ რა, მაგრამ უფრო მგონია რომ გეითიდან გავალთ, ისე წავიდა ყველაფერი. ეხლა ჯობია რომ ხორცი შევდოთ იქ და ფანჯარა გავაღებინოთ ხუდუ ამ ქალს რა. წავიდა, მიდი. მიდი, არა მგონი ვერ ვაწევთ ხორცის შეგებას. შანსი არა გვაქვს, კაი. აქ დავაჭიროთ ემას, დავაი წავიდა. აჰა, მიდი, ეგ არის. მიდი. ვაიმე, ეგ არის. გადავრჩით, ძალიან კაი, ხა ეს ქალი ფანჯარას გააღებს, გავალთ გარეთ. ხორცი კი გვაქვს, მაგრამ ხორცი გაყინულია. ვახ, ქალბატონო, არ შედიხართ სახლში? ეს ქალი მაგარს ჭედავს ხოლმე, ძმაო. სად არის ტო? ამ ძაღლს რა უჭირავს ხელში, არ ვიცი. მეყადავებ ეს ქალი არ ჩემოსულა. მაგრამ როგორც ან შემოვიდა. კაი, ისევ თავიდან უნდა ვცადოთ მაშინ, წავიდა. მიდი. მიდი. ეგ არის, წავიდა. აქ ეს გავაკეთოთ. მიდი რა. მიდი რა, გეხვეწები. ეს გავთიშოთ აქ. მალე. არა, ქალბატონო, არა. კაი რა. არა უშო, შემწვარი ხორცი გვაქვს, რა უდევს ამას აქ? ბრტყელტუჩა კაკრას მესამე ბატარეისთვის გვინდოდა, რომელიც იქ გამოგვადგება. ოპა, ნათურას ამოვიღებთ, ძალიან კაი. ნელა ყველაფერი წინ მიდის დღეს. იმენა მე ამას გავალ დღეს ამ თამაშს დავამარცხებ, ანუ არანაირი შანსი აღარ აქვს ამ თამაშს ჩემთან მიმართებაში. რამე ხო არ არის? არა. აუ მე რა კრუგებზე დავდივარ, ტო აქ თურმე წინ ეს უნდა მოვგავო. ერთ წამი ქალბატონო ბუდიშს გიხდით. აგერ აქ ეს გავაკეთოთ, ეს ესე ლამაზად, ესეც ესე. ეს რაღაც ფოთლები ამოვიღოთ აქედან, არ გვჭირდება. გული ვეღარ მithმენს უკვე ისე მინდა. ამ ყველაფრის გაკეთება და გასვლა. აი ამ ჭიშკარს დღეს გავაღებ და გავალ. და გავალ და აღარ დავბრუნდები ძმაო უკან რა. ერთ წამით ქალბატონო ნუ მიწყენთ. ამ ყველაფერს მოვგავ. სო, აღარ დარჩა. აჰა, ერთი ფოთოლი აღარ არის არაფერი ტო. აჰა, ამის გამო? ო ბიჭო, რა უნდა ამ ქალს? არ არის, არა, ქალბატონო, არაფერი. აჰა, აი. ო, აქეთ რაღაც, აქ ხო ვერ ხედავს არადა მაინც. აჰა, ეგ არის. სო, ეგ არის. ძალიან კაი. ეხა უნდა ვიმოქმედოთ ძალიან წყნარად, ორი შანსი გვაქვს. დახმარება გამოვიყენო? დახმარება რა თქმა უნდა, ჯერ იმ ძაღლთან მივალ, იმას ავიღებ რა. იმიტომ რომ დახმარება არ მინდა. ვაიმე, ღია ფანჯარა ტო. ვახ. ფანჯარა თუ ღია, მაშინ რა უნდა ვქნათ? კაი, დახმარებას გამოვიყენებ. რას აკეთებ ძმა? სად მიყავარ ამას? What? გარეთ რა მინდა? რამე იყო იქ? ვახ, ჩემი კაროჩი რა. მაშინ ეხლა გარეთ უნდა გავიდეთ როგორ? ეს ქალი უნდა გავაწვალოთ კიდე ცოტათი რა. მაგრამ ეხლა გაგიჟდება და გაგვიხევს თავს, მერე რას მოგვქნი ხო უნდა დავაყენოთ როგორღაც. მიდი ჰა. მიდი. აჰა, ეგ არის. დავაი, მიდი. მიდი ეხლა გეხვეწები რა გააღე იქ ფანჯარა, წაღან ღია იყო ძმაო და რა პონჩი დაკეტა ტო. მიდი. ჯერ რა არის 24 საათი იქ საჭმელებს აკეთე. აუ მაგრად მშია მეც მაგარ. ეგ არის. აჰა, წესით უნდა გააღოს ახლა ფანჯარა. მიდი. კი ხო უეჭველი. კი, ძალიან კაი, ახლა შეგვიძლია ჩვენ გადავიდეთ აქ ესე ფრთხილად. მიდი გეხვეწები რა, გეხვეწები, ეს რა არის, ფიცარი. მაგარი რაღაც გავჩითეთ ძმაო, ფიცარი გვაქვს. ჩემი კაი, მეტი კაი ვერაფერი ვერ ვნახეთ. ძაღლო. ბუჯე კაი, ეხლა ნახე აქ ხორცს გაჭმევ. დაგიდებ აგერ ჭამე შემწვარი ხორცი აგერ კაი. მე ყურადღება არ მომაქციო, ჩემთვის ვიქნები აგერ წავალ ისევ უკან სახლში. ეხლა ნეტა იმ კაცს მიწერ რომ ტელეფონზე ტო. შანსი არის, ჩვენ უნდა მივიწეროთ ეხლა. ეგ არის, შევედით ეხლა ისევ სახლში, მიდი, მიდი, მიდი. მიდი, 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 მიდი. რაო? ოპა, გავჩეკავ ტელეფონსო, წავედი, წავედი მაშინ. თუ ის კაცი ტელეფონს გაჩეკავს, მაშინ ჩვენ შეგვიძლია რაც შეიძლება მალე წავიდეთ ეხლა აქედან და მაგის მანქანაში რამე თუ იქიდან ამოვიღოთ. ძალიან კაი არა ბიჭო, რაღაცები არსებობს და მგონია რომ ეხლა გაგვიმართლებს. მიდი. ეგ არის მეორე ფიცარიც გვაქვს. ეგ არის. ვახ. ვახ, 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 ვახ. ვახ, ვიღაც თუ არის გარეთო. აუ, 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 აუ. აუ, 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 ეხლა გვიპოვიან? მიდი, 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 მიდი მალე. მიდი, მიდი. ეგ არის. ვახ, ხო არ ღადაობ, რა გადავრჩი ეხლა, მარტო ამ მომენტის გამო ღირს ეს ვიდეო 10,000 ლაიქი, ძმაო. მაგარი გადარჩენილები ვართ, კაი, წავედით ეხლა ამ ბრტყელ ტუჩათი ეს რაღაც ამოვიღოთ, იქ ორივე ფიცარი გვაქვს უკვე, ძალიან კაია ეგა. ეს ესე. ეს ესე, ეს ესე, ეს ეს ესე, ავიღეთ. აქ რაღაც ხო იდო ბიჭო, ვერ ხედავ ეხლა ვერაფერს, აი ინთე შუქი. აჰა, ნათურა ავიღეთ. დავაფარეთ. ამას ვეღარ უჭერთ? კაი, ნუ რას გაიგებენ მერე ჯანდაბას რა, წავედით. ნათურა გვაქვს. ეხლა კიდე ბევრი რაღაც გვინდა ბიჭო, ღადაობ. ვახ, ეხლა ნათურა გვაქვს, სხვა რაღაცები სად ვნახო. მინიშნება მაქვს ბიჭო, გამოსაყენებელი, მაგრამ მეორე ვარიანტია. აუ, ეხლა ტუალეტში მიდის ის კაცი. კაი რა, ანუ ეს კაცი შევიყვანოთ ეხლა როგორღაც ოთახში. მაგრამ არა, არანაირი ვარიანტი არ არის. სარეცხი მანქანა დაგვრჩა ეხლა ძმაო და მაგით შეგვიძლია გავიდეთ რა. გეითი გავაღოთ, ეს ქალი გარეთ როცა გავა, დავაზაროთ და გეითთან გავალთ. გავდივართ, უეჭველი გასულები ვართ ეხლა. უეჭველი გული მიგრძნობს რომ ეხლა უნდა გავიდე რა. მოდი მინიშნებას მაინც გამოვიყენებ. ეს რა მინიშნებაა, ბიჭო, სად მიყავარ ამას? აა, ვაზა და იმ ვაზიდან იმის გასაღები უნდა ამოვიღო და იქაც ალბათ რამე იქნება რა. მაგრამ ვაზა არის ჩემი სუსტი წერტილი, ძმაო. ვერასდროს ვერ გამომაქვს მაქედან გასაღები, მაგრამ ეხლა წინა ვიდეოში დამიწერეს, რომ შეგიძლია იქ დაიმალო კარად და რა ვიცი, ვნახოთ, დავიმალოთ ეხლა. ორი შანსი გვაქვს წესით და აუ გული მიგრძნობს რომ გავალ ბიჭო, ხო არ ღადაობ. უბრალოდ ეხლა ეს კაცი დროზე შევიდეს იქ ოთახში რა. წავიდა. წავიდა ხო? მიდი, როგორც კი დაიძახებს ეხლა ეს კაცი იქ რაღაცას ეგრევე წავალ რა მეც. აა, ეს ქალიც გარეთ არის, ნახე? რაღაც ბაგები აქვს თქო ძმაო, ვიძახი და არავინ არ მისმენთ ძმაო. ეს ქალიც გარეთ იყო ეხლა. ეგ არის. ეხლა შევიდა მგონი სამზარეულოში. ვნახოთ აბა, ეგ არის, კაი. წავედით. წავიდა, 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 წავიდა. იქით ხო არ დევს რამე? არა, იქ არაფერი არ დევს. კარადაზე, კაი. შევედით. ეს, აუ, აუ, ყველაზე მეტად რისიც მეშენია. ამას აქ ყოველი შემთხვევისთვის დავტოვებ. მიდი რა, გეხვეწები რა. მიდი რა, მიდი რა. მიდი ისე რომ არ გადმოვარდე. ფუ შენი გასაღებიც დამივარდა მე ღადავები? გასაღებიც დავარდა, ტო ეს ყვავილი ავიღე და გასაღები დავაგდე. გასაღები იმედი მოქვს ისევ იქ ეგდება. აქ არ შემოვიდეს ლიჟბი კარადაში რა. გეხვეწები კარადაში არ შემოხვიდე ბიჭო. აქ არ შემოხვიდე. მაგრამ ერთი ბატარეა გვინდა კიდე რადიოში სამი ბატარეა იდება. ვახ. ერთი ბატარეა გვინდა თო. იქ სამი იდება. კაი, რაღაც ვიზავთ. ეს კარადაში ჩაკეტო რომ ასწავლეთ, ძალიან დიდი მადლობა ყველას. აქ არის ნახე ოთახში არის. აუ, გეხვეწები, არ გააღოთ ეს კარი რა, მაცადეთ ბიჭო, ერთხელ შემმარგეთ გასვლა რა, არა და ერთი მინიშნება დამრჩა და ეს ერთი მინიშნებაც რაღაც ისე უნდა გამოვიყენო, რომ მიღირდეს რა. მიპოვის ვითომ აქ. კარადაში შეუძლია რომ მიპოვოს? ეგ არის. ეს გასაღებიც აქ არის. ეს დავაგდოთ. ძალიან კაი. მაგრამ ბიჭო, არა ეს კაცი თუ შემოვიდა აქ ყვავილს დაინახავს, ამაზე ცალკე გაგიჟდება რა. მოდი ამ რო ახ გასაღების ხმა იყო და ხო არ შემოვა. არა კიდე კაი. აქ ამას ჩავდებ რა, ეგ არის კაი, გავიღეთ, ავიღეთ გასაღები, კაია. ესეც ესე, всё. მიდი, რა, გადი რა. ჩემი კარი რატო აღია? აი ბაგი იყო ეხა აქ რაღაც ძმაო. გავაღეთ. ეგ არის. ეგ არის ძმაო. ესეც ესე. რაღაცებს ვშვებით აშკარად რა. ლურსმნები აგერ არის, ოღონდ ზევით ასვლა როგორ მეზარება თქვენ იმენა ვერ წარმოიდგენთ. რადიო ამოვიღოთ აქ და სამი ბატარეა გვინდა, ესენი კაი ჩავდოთ აქ. დავაფაროთ ისევ აქ, დავაბრუნოთ უკან. აუ, ხარ დაობ ეხა იქ რავა. მაგრამ იქ როგორ უნდა ავიდე? ისე რომ ჩაქუჩიც ხო არ არის, არა. კაი, ბოლო მინიშნება მაქვს და ბოლო მინიშნება უნდა გამოვიყენო აშკარად. ბრტყელტუჩათი ამას ვერ ვაღებთ, ვერა შანსი არ არის. კაი. ვახ. დაობ. რა გინდა ახლა გავაკეთო? ერთი ვარიანტი მაქვს კიდე, მოდი გავჩეკავ ამ კაცს აქ რამე ხო არა აქვს რა ამ მაგიდაზე რა. ტილოდ შემიძლია ბიჭო მგონი გასვლა და რა ვიში, მასზე არ ვარ რა კაროჩე რა. ანუ ის გეითიდან რო გავიდე და დრევ 2002. აა. Send fake message, აჰა. Sleep mode. წესით გავა ეხლა ეს კაცი. მიდი, მიდი. აქ რამე ხო არ არის? არა. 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 ჩაქუჩი ეგ არის. ხო არ ღადაობ ძმაო, ხო არ ღადაობ, ჩაქუჩიც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. ეხლა უნდა გავიდეთ გარეთ, ის რაღაცები მივაჭედოთ და ავიდეთ ზევით, მაგრამ ზევით უკვე რა გავაკეთო ბიჭო? უკანასკნელი მინიშნება და აჰა, მოეჭველი. მაგრამ როგორ უნდა ავიდე ზევით ისე, რომ ამათმა ხმა ვერ გაიგონი კაკუნის რა? არ ვიცი, უკანასკნელი შანსი ალბათ ჩემთვის. სხვა გზა არ მაქვს. წავედი. ხო, აი, გარეთ უნდა გავიდე და უნდა მივაკაკუნო იმ რაღაცებს. კაი, წავედი. აუ, ღადაობ. თან მინდა, თან არ მინდა რა გასვლა, იმიტომ რომ აუ, ღადაობ ბიჭო. კიდე ერთი ფიცარი გვაქვს იქ დასამატებელი და მე ღადავ ება ესა? აქ ეხა ამას დავუწყებ კაკუნს და გამიხევენ თავს მერე. ბიჭო, ეგ ერთი ფიცარიც გვინდა ტო? თუ არა აქვს მაგას მნიშვნელობა და ეგრეთ შემეძლია ავიდე. ო, კაროჩე, რაც არის არის რა, დავიღალე. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი. აჰა. უკვე მიპოვეს, გაიგეს. მიდი, ახდი! Come on, get to it and make sure the floor shines. ვახ, ერთი შანსი დამრჩა. რა ცუდად არის ჩვენი საქმე. ვერ ვხვდებოდი ძმა იქ ზევით და რა ვიცი, რანაირად უნდა ავხვდე იქ. არა და დახმარებაც აღარა მაქვს. But he didn't listen. ცუდად არის ჩვენი საქმე. ოკეი, წავედით. მაინც შევეცდები, ბოლო გაფრთხალება იქნება ჩემთვის. რაც იქნება, იქნება, სადმე აქ რამე არ არის, ანუ ეს ვერ გავაღებ? I'll come check on you. ვერა შანსი არ არის. სად ვიპოვ ეხლა ეს კიდევ ერთი რაღაც ტო ჯოხი? არსად არ არის. ვახ. არ ვიცი, კაი, მოდი მაშინ რაც ვიცი მაგას ვცდი და ეგ იქნება რა. სპრეი მაქვს, გეითის პაროლი ვიცი. აქ უნდა გავრეცხო ეს. მაგრამ მერე სად დავიმალო ძმა უკვე, ეგ აღარ ვიცი. არა, დამერხა, შანსი აღარა მაქვს. ტილო აქ არ არის ხო? კაი, ტილო სად იყო? ტილო სად იყო ტო? ტილო ხო სადღაც იყო? ამ ოთახში? აი აგერ არის ტილო. ეს დანი მასწავლა რომ აქ იყო ტილო. კაი. ესეც ესე. გავაღოთ. ხო არ უნდა დაველოდო ვითომ იმის გარეცხვას, ჰა? უნდა დაველოდო ვითომ? მიდი. მიდი, მალე ძმა, მალე. მალე მორჩი, მალე მორჩი. მალე. Oops. Is that noise coming from the bathroom? მალე. ვახ, ჩემი. ოპა, არ მიპოვო რა, არ მიპოვო რა. რატო არ გაიღო ძმაო, ე? დავიღალე რა და დედას ვიცავა რა. ჩაქუჩა ავიღებ ჩავარტყავ ეხა შემოვა თუ არა. არ შემოხვე თუ არა ჩაქუშ ჩაგარტყავ. ჩაქუშ ჩაგარტყავ. Scoundrel, where did you go? ვერ მპოულობს მგონი ჯერჯერობით. გეხვეწები, გემუდარები არ გააღო კარი. გეხვეწები, გემუდარები კარი არ გააღო. გეხვეწები, გემუდარები კარი არ გააღო. გეხვეწები, გემუდარები კარი არ გააღო. არ გააღო. იმენა კარი არ გააღო. აუ ეხა შემიძლოს აქ იყოს, აი ტენიდი ეგრევე აქედან გავაყრევინებდი კბილებს, ნერვებს მიშლის რა იტოგში რა. ჯერ ხო ესეთი მშობლები არ მევასებიან და მერე კიდე ეს ქალი განსაკუთრებით მეძიზღება იმენა. ენდრიუ! ნახა აქ მართლა უფასო მონა რა. დაწყნარდა უეჭველი? აუ რას ვცემდი ხლა ამას? ვაიმე. კიდე გარეთ აბოდიელობს ნახე. აი ამის გავიფაქთეთ ეხლა. მაგარი ცუდი თამაშია ბიჭო, გატყუებს რაღაცეებში რა. გონია რომ მორჩა, მაგრამ არა რა მორჩა, მაგ დროს გირტყავს პირდაპირ ეგრევე ყბაში. სად არის ის ქალიტო? აა, ეგერ არის, რაღაცებს აკეთებს, მიღადავებით? კარი ღია აქ თან დატოვებული. აჰა, ძმაო. ვაიმე ის კარიც ღია იქ. ვაიმე ის კარიც ღია ბიჭო. მიდი. მიდი ბიჭო, მიდი, პაროლი რა იყო, მიდი. მიდი დროზე. გეითის პაროლი 29 13. Main gate open. Let's run outside while we have time. გადი, დაიკეტ! გაჭეთა შენი! This is the third time already. ნახე, ჭიშკარი გავაღე ბიჭო. ჭიშკარი გავაღე და აღარ გამოდიოდა გაჭედა. ჭიშკარი გავაღე, გაჭედა და აღარ გამოდიოდა. მენიუდან აღარ გამოდიოდა, თორე ეგრევე მოვტრიალდებ გავედი. ფაქტობრივად გავედი ძმაო რა. დაწერეთ კომენტარებში ეს გასვლა მეცვლება თუ არ მეცვლება. თუ არა და აი ამ მონიტორს ხელს რომ მოვკიდებ ძმაო, შევაზანზარებ აქაურობას დავამტვრევ.